მოგესალმებით. დღეს პარასკევია, 8 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ მეგუატივს უყურებთ, მე კი მის წამყვანი ქეთი უკლებავარ. მიუხედავად იმ დიდი პაუზისა და შესონებისა, რაც გამოგვივიდა, ჩვენ ისევ გიბრუნდებით და რა თქმა უნდა, ახალი იდეები, სიუჟეტები და ისევ ახალი სკოლის მოსწავლეებისა და მასწავლებლების სიახლეები გვაქვს თქვენთვის მომზადებული. იმედი გვაქვს, რომ ეს არდადეგები ყველამ ძალიან კარგად გამოიყენეთ, დაისვენეთ, გააკეთეთ ის, რაც გინდოთ, ახლა კი ისევ უნდა ჩავდეთ რეჟიმში და არ დაგავწყვეთ, რომ აუცილებლად ყოველ პარასკევს ისევ უყუროთ ეკვატივს. რეპორტაჟი ჩვენ წინა კვირაში ცოტა განსხვავებული სახით გავიდა, რადგან არა ჩვენი სკოლის მოსწავლეები, არამედ მოხალისეები გაგაცანით. ახლა კი ვუბრუნდებით ისევ ჩვეულ რეჟიმს და დღეს თქვენ გაიცნობთ იკას ულაპერიძეს, გაიგებთ მის შესახებ, თუ რას აკეთებს, რა არის მისი ჰობი და ამ ყველაფერს თქვენ სულ რამდენიმე წუთში მოისმენთ. ლობერიძე 42 სკოლის მოსწავლე და წყალბადი. ცოტა ყველაფერი თქვენ შევსამამ და დავდგმე ყველაზე მოსაბეზრებელი მომენტებიც. წყალბადი ჩემთვის ბავშვობიდანვე ძალიან ბევრს ნიშნავს. მეხმარება რომ გადავიდე სრულიად სხვა სამყაროში, რომელიც მიუხედავად სირთულეებისა, ულამაზესი თამაშობ, ჩემში იყვიძებს უამრავი გრძნობა, რომელიც ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებულია. მასევე ხვდები რომ ყოველი ჩემი მოძრაობა რისკით არის სავსე, რაც თამაშს ბევრად უფრო საინტერესოს ხდის. და რაც თავარია, გრძნობრო ჩემს უკან ჩემი გუნდი დგას. ბავშვობიდანვე მინდოდა ყოფილიყავი მილიონერი ბიზნესმენი. მეკიდა ეს ჩემისთვის ბოლო მოდელის წითელი მანქანა, რაც თავარია წითელი და მე მგონი დღესაც ეს უცნობი მაქვს. ყველაზე ბედნიერი ვარ, როდესაც ახლო ადამიანებთან ყოფნისას მუცბად გამიიღებს ის აზრი, რომ ეს მომენტი აუცილებლად ღიმილით ან შეიძლება სიმრავლებითაც გამოსცდეს. ჩემი ოცნება ვიცხოვრო ემოციებით სავსე ცხოვრებით და რა თქმა უნდა მივაღწიო კარიერულ წინსვლას. ლოგიკური მიხმარება გაძლიერებული განათლების მიღებაში და ლოგიკური გაზრუნების განვითარებაში. იყოს მეგობრები თანაც ყოფნა, უაზრო ფიქრი და რა თქმა უნდა მუსიკა. შემიძლია რომ მიუხედავად უამრავი პრობლემისა, უბრალოდ მომენტი დაიჭირო და ისე. და ჩემ ბავშვობის ოცნებას გავყვე, გავხდი წარმატებული ბიზნესმენი და რა თქმა უნდა წითელი მანქანა შევიძინე. მოგესალმებით, გიბრუნდებით 14 მაისის საინტერესო ისტორიული ფაქტებით. 1796 წელს ინგლისელმა ექიმმა ედვარდ ჯენერმა ჩაატარა პირველი ინოკულაცია ჩუტყვავილას წინააღმდეგ. 1804 წელს ტომას ჯეფერსონის დაკვეთით მოეწყო ექსპედიცია სანტ-ლუისიდან წყნარი ოკეანის სანაპირომდე, რომელსაც მეთაურობდნენ უილიამ კლარკი და მერი ვეტერ ლუისი. 1811 წელს პარაგვაი მოიპოვა დამოუკიდებლობა ესპანეთისაგან, 1899 წელს ლონდონში დაარსდა ბავშვთა მიმართ სისასტიკის პრევენციის ეროვნული საზოგადოება NSPCC. 1908 წელს გაფრინდა პირველი სამგზავრო რეისი თვითმფრინავით. 1896 წელს 14 მაისს დაიბადა სტენიცი ვილჰელმი, რომელიც ჭადრაკის პირველი მსოფლიო ჩემპიონია. 1984 წლის 14 მაისს კი დაიბადა ყოველთვის ცნობილი მარკ ცუკერბერგი, რომელიც სოციალური ქსელის Facebook-ის დამაარსებელია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. მარიამ კუჭავა და ანა კომპანია წარმოგიდგენენ 19 კითხვა მასწავლებელს. მოგესალმებით. სიუჟეტი 19 კითხვა მასწავლებელს ტრადიციულად გიბრუნდებათ ახალი საინტერესო პედაგოგებით. დღეს ჩვენს კითხვებს უპასუხა მენეჯმენტის მასწავლებელმა, თალბატონმა ნინა უფულავა. რა არის თქვენი საუკეთესო მოგონება ვეკუაში? მიყვარს ეს სკოლა, როგორც აი საკუთარი სახლი. და მოგონება არის, რომ 90 წელში ამირჩიეს კონკურსში მის ვეკუად და მე მის თაცმინდაც და არასდროს დამალიწდება ეს დღე. თქვენთვის რომელი პერიოდი უფრო სასიამოვნოა, ამ სკოლაში მუშაობის თუ სწავლის? იცით, დღესდღეობით გლობალიზაციის პირობებში და პანდემიის პირობებში აი სამი წელია უკვე ვასწავლებ ეკოლაში და რა თქმა უნდა ძალიან მოწესრიგა ყოველთვის მიხარი ამ სკოლაში მოსვლა, მაგრამ ჩემი ახალგაზრდობის პერიოდი უფრო მაგით
მრავალფეროვანი და უფრო საინტერესო იყო და არა ჩვენი მეგობრობა, ურთიერთობა და თემა მეგობრობს ჩვენს ყოველდღიურ. რას ნიშნავს თქვენთვის წარმატება? ჩემთვის წარმატება ნიშნავს მიღწევა საკუთარი მიზნების და ვისაც რა მიზნები აქვს, როცა მიაღწევს იმ მიზნებს, ეს არის ადამიანი არის წარმატება. თქვენი ცხოვრებიდან ყველაზე მეტად რითი ამაყობთ? 90-იანი წლების ბოლოს, 98-2000 წლებში სწავლობდი და ცხოვრობდი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნიუ-იორკში, კოლუმბიის უნივერსიტეტში. მიყვამაყოფ იმით, რომ ამ ყველაფრის შემდეგ დავბრუნდი ჩემს სამშობლოში 28 წლის ასაკში და მთელი ცხოვრება აგერ 20 წელია მემსახურები საქართველოს. და საკეთებდით სკოლის დამთავრების შემდეგ? მადლობთ, ანი, ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ილიავეკუას სკოლის დამთავრების შემდეგ ხუთის ატესტატზე მოვეწყე ფიზიკის ფაკულტეტზე სახელმწიფო უნივერსიტეტში ჯავახიშვილის სახელობის. შემდეგ უნივერსიტეტის დამთავრებისთანავე 21 წლის ასაკში დავიწყე მუშაობა სამეცნიერო რედაქციაში ჩემი ჯგუფელის თემურ ათანაშვილის მიწვევით. ამ პერიოდში მუშაობის შემდეგ მქონდა აღჩვეულებრივი შესაძლებლობა რომ წავსულიყავი ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც 98-2000 წელში სწავლობდი კოლუმბიის უნივერსიტეტში, ტიჩერს კოლეჯში, შემეძინა მეორე შვილი, გავხდი ამასობაში და შემდეგ 2000 წელში მქონდა ესეთი არჩევანი, რომ გავჩენილიყავი ნიუ-იორკში, გაეროში მხოლოდ ამას, ან დაბრუნებულიყავი და საკუთარი სამშობლოში მემსახურადა. მე იმდენად მიყვარს და იმდენად მენატრებოდა საქართველო, რომ დავბრუნდი და შემდეგ დავიწყე სწავლა ახალ გახსნილ თბილისის პოლიტიკური სწავლების სკოლაში დირექტორი არმაზ ახვლედიანი. ორი წელი სწავლობდით, ჩვენ სწავლობდით, მქონდა ლექციები სტრასბურგში, იტალიის უნივერსიტეტებში, საფრანგეთში და ორი წლის შემდეგ მომცეს დიპლომი საერთაშორისო ურთიერთობებით. შემდეგ ვიფიქრე, რომ ესეც არ არის საკმარისი. რამდენიმე წელი მუშაობდი სოციალური დაზღვევის ფონდში, საზოგადოებასთან ურთიერთობის სამართლებლოს უფროსთან, ბარების სოლიციის შემდეგ საკუთარი ბიზნესი მინდოდა რომ ქონოდა და გავხსენით მეგობრებთან ერთად საკონსალტინგო ფირმა Alter ჯგუფში, რომლის დირექტორი, გენერალური დირექტორი ვარ 2004 წლიდან დღემდე და გავაკეთე ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში გაუში მაგისტრის ხარისხი ბიზნესში. ასე რომ აქვს რამდენიმე მაგისტრატურის დიპლომი და ფიქრობ, რომ მთელი ცხოვრება გრძელდება სწავლა ციბერემდე. აი, ციბერემდე კი არა, სანამ გაქვს გონებრივი და ფიზიკური შესაძლებლობა, უნდა გაიუმჯობესო აკადემიური ხარისხი, უმჯობესია, რომ სანამ შეგიძლია ისწავლო და არასდროს არ დასჯერდე მიღწევას. თქვენი ცხოვრებიდან ყველაზე მეტად რომელი პერიოდი გენატრებათ? გენატრება ნიუ-იორკის პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან ბედნიერი ვიყავი, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე საქმიანობის მხრივ. მთელი მსოფლიოდან უამრავი მეგობრები შევიძინე, შემდეგ გამიჩნდა ჩემი ელენიკო, მეორე გოგონა და იმდენად ბედნიერი ვიყავი, რომ საქართველოში დაბრუნების შემდეგ ცოტა ასე ბედნიერი არ ვიყავი. თქვენმა შვილმა რამდენიმე დღის წინ აიღო კოლუმბიის უნივერსიტეტის დიპლომი. რა იქცენით ამ დროს? ია, უდიდესი სიამაყე, უდიდესი ბედნიერება, ელენესთვის ძალიან დიდი მიღწევა კოლუმბიის უნივერსიტეტის ბაკალავრიატი დაამთავრა, სამეცნიერო ხარისხი მიიღო ბაკალავრის და 4 წელი მასტერს სერიოზულად სწავლობდა, ოქროს მედალზე აქვს ამერიკული აკადემია დამთავრებული და გამორჩეული გონებრივი რესურსების ბავშვია და სულეობნევი, რომ დედიკო შენ კი ამერიკაში დაიბადე, მაგრამ უნდა საქართველოში დაბრუნდე და საქართველოს ემსახურა, მაგრამ ჯერჯერობით ფიქრობს ისევ ამერიკაში დაბრუნებას და მაგისტრატურაში სწავლას, მუშაობის დაწყებას და რა ვიცი, აი მიხარია, დედისთვის შვილის მიღწევა არის ყველაზე დიდი ბედნიერება. ჩემი სამივე შვილი მინდა რომ ყველაფერს მიაღწიონ, რაც თავისი მიზნები აქვს ცხოვრებაში. რა არის თქვენი ჰობი? ბავშვობიდან მიყვარს ძალიან კინო, თეატრი, ლიტერატურა და ძალიან ბევრ წიგნებს ვკითხულობ ბავშვობიდან. მთელი არდადეგები, უდიდესი ბიბლიოთეკა მაქვს სახლში, მაგრამ გამომქონდა წიგნები და ვკითხულობდი, კითხვა მიყვარს.
გიყვართ თუ არა სამზარეულოში ტრიალი და რა არის თქვენი საყვარელი კაცი? იცი, სამზარეულოში ტრიალი არ მიყვარს. არ მიყვარს. ხოლ არ მოგაწყვეტს იმაფერებით, მაგრამ მიჩენია თუ მაქვს განწყობა, რა თქმა უნდა, ძალიან გემრიელი გამოდის, რასაც ვაკეთებ, მაგრამ მიყვარს უფრო აღმოსავლური საჭველი, მაგალითად, მისო სუპი მიყვარს, იაპონური სუში მიყვარს ძალიან, ქართული საკვებიდან მიყვარს ძალიან სალათები, ხაჭაპური ლობიანი, ასე ვთქვათ, ბადრიჯანი მიყვარს ნუზიც ძალიან. უნივერსიტეტში რომ სწავლობდი, იქ ქონდა ესეთი ფესტივალი საერთაშორისო და მთხოვეს რამე ქართული საჭმელი გააკეთო და ბადრიჯანი ნუზიც ესე მოწონა თახოვანი. როგორ ფილმებს ანიჭებთ უპირატესობას? თითაი განწყობის ადამიანი ვარ. თუ ვარ ძალიან გადაღლილი, მეჩვენია კომედია. ისე სათავგადასავლო სამეცნიერო ფილმები მიყვარს ძალიან და მიყვარს აი ქართული ფილმებიც მიყვარს, ფაქტობრივად. ფესვები ძალიან მიყვარს, მონანიება, რამდენიმე რჩეული რეჟისორი მყავს და ამ ფილმების ნახვა შეიძლება ბევრჯერ, აი ძალიან ბევრჯერ და ყოველთვის ძალიან სიამოვნებით ნახულობ. რა არის თქვენთვის ყველაზე ძვირფასი ნიუტი? აი ძალიან მატერიალისტი არ ვარ, არ მიყვარს რაღაცა ნივთები, გროვება რაღაცა, თუმცა აი რაც ჩემმა წინაპრებმა ბებიაბაბუამ მისახსოვრეს, იმ ნივთებს არ აქვს მატერიალური ღირებულება, ჩემთვის იმ ნივთებს აქვს სულიერი ღირებულება, იმიტომ რომ ახსენებ ჩემს ბავშვობას. მაგალითად მიყვარს აი ეს შვეიცარიული ოქროს საათი, მიყვარს მათინა ჩქარი, ავეჯი, ჭურჭელი, აი ესეთი ძველებური რაღაცები. თქვენი აზრით, როგორი მასწავლებელი ხართ? ვარ მასწავლებელი, რომელიც კი არ ვასწავლი დაზეპირებას რაღაცებს, არამედ ასროვნებას და კონკრეტულ სიტუაციაში სწორი არჩევანის გაკეთებას. რა საკეთებთ თავისუფალ დროს? თავისუფალ დროს მიყვარს ვარჯიში, კუსპაზე დავდივარ ხოლმე ხშირად, მიყვარს მეგობრებთან სტუმრობა. ძალიან ბევრი მეგობრები მყავს და ყოველთვის მიყვარს მათთან სტუმრობა. მიყვარს აგრეთვე ფილმების ყურება, წიგნების კითხვა და მუსიკის მოსმენა. თქვენ ცხოვრებაში რა თვით ყველაზე დიდ მიღწევად? ყველაზე დიდ მიღწევად თვლი, რა თქმა უნდა, რომ არის ჩემი სამი შვილი. ცხოვრების ყველაზე დიდი მიღწევა და ღმერთის ყველაზე დიდი საჩუქარი მონაწილეობდი ფათაშორის სანდენსის კინოფესტივალში, სადაც ჰქონდა შესაძლებლობა ირისპი შოქოდროდი, ჯენიფერ ანისტონს, რობერტ რედფორდს, გვინეთ პელტროუს, ჯულია რობერტს და ეს ძალიან დიდ ვარსკვლავებს ჰოლივუდის. აი ჰქონდა საშუალება, რომ ყოფილიყავი ლოს-ანჯელესში და მიიღო ასევე მონაწილეობა კინოფესტივალში და სხვადასხვა ქართული ფილმი ჰქონდა წაღებული მაშინ ლეკა კოღუაშვილის და სარეთ ჯგუფთან ერთად, ქართულ ჯგუფთან ერთად. აი ეს არასდროს არ დამოიწყდება. არის თუ არა თქვენ ცხოვრებაში ისეთი რა, მის გარეშეც ცხოვრება არ წარმოგიდგენია? უნდა იყოს ერთგული, მზრუნველი, ყურადღებიანი, მეგობრული, კარგი იუმორით, მომთმენი აუცილებლად და არ მიყვარს ძალიან მოყვარა და ოპილი ადამიანი. როგორი ხასიათის უნდა იყოს თქვენთვის დამაგმოყოფილებელი ადამიანი? ჩემი, რა თქმა უნდა, უნდა გიყვარდეს ვიღაც სიყვარულის გარეშე, მეგობრობის გარეშე, ჩემი სამშობლოს გარეშე, ჩემი მოსწავლეების გარეშე და სტუდენტების გარეშე ვერ წარმოვიდგენია სიცოცხლეს. რა არის თქვენი ცხოვრების მიზანი? რომ მე თუ მოვესწრები ხო, ვარა ჩემო შვილების თაობა, მან თქვენმა თაობა მაინც დაიბრუნოთ აფხაზეთი, სამაჩაბლო, ერთიანი, ძლიერი ევროკავშირის წევრი საქართველო. ამის ფილოსოფიულობ. გამარჯობა, ვეკოს ბიბლიოთეკა გიბრუნდებათ ახალი სტუმრი. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი ნინო ნასყიდაშვილი. მოდი ნახოთ თუ რა ციკს გვირჩევს ის. თამაშ ჭილაძე არის ქართული მწერალი, ის დაბადებული 1911 წლის 5 მარტს. არის საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი, საქართველოს სახელმწიფო პრემიისა და შოთა რუსთაველის პრემიის ლაურეატი. მწერალის ნაწარმოებები თარგმნილია მსოფლიოს მრავალ ენაზე, მათ შორის ფრანგულად, ინგლისურად, უკრაინულად, ესპანურად, იტალიურად და ასე შემდეგ.
მოგესალმებით. დღეს მინდა ვისაუბრო ერთ მწერალზე, რომელიც ჩემი აზრით იმსახურებს, რომ ბევრად უფრო ცნობილი და დაფასებული იყოს და ალბათ სწორედ ამიტომ შევაჩერე არჩევანი თამაშ ჭილაძეზე. მას საოცარი სამყარო აქვს. ეს არის მხატვრული სახეობრივი სისტემა, რომელშიც ყველა ნაწარმოები, ყველა სახე თითქოს ერთმანეთის გასაღებად იქცევა და ერთიან თლიან სურათს ქმნის. ძალიან ძალიან საინტერესო მწერალთა არმია ყავს ქართულ ლიტერატურაში და მე ვფიქრობ, რომ თამაშ ჭილაძეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს აქ და არასდროს გამოვიწყდება ის პირველი შთაბეჭდილება, როდესაც მის მოთხრობებს გავეცანი. დღემდე მახსოვს ის საოცარი სახეები, ის ექსპრესიული, თუ შეიძლება ასე უწოდოთ, პოეტური, რომელიც აი პროზის ჩარჩოებს ფაქტობრივად რომ სცილდება და საოცრად ღრმა და მეტყველია. არაჩვეულებრივი შედარებები აქვს, მაგალითად ასეთი: ვედრო წყალში ისე ჩავარდა, თითქოს ცომში მუშტი ჩახკრესო. ან მაგალითად აი რაღაც ამდაგვარი: მზე აუჩქარებლად ნელ-ნელა მოიპარება, თითქოს ნოქარი დახლზე გამოფენილ ქსოვილს თოფებად ახვევს. აი კომენტარის გაკეთება ალბათ ზედმეტია, როდესაც ასეთ რაღაცას წაიკითხავ. ან მაგალითად ასეთი ხედვითი ხატი: ისეთი ღიპი ჰქონდაო, თითქოს მაისურში ვაშლები ეყარაო. ან მაგალითად: ლამფის შუქი ფორთოხლის ნაბცქვენივით ეგდო თასშიო. არ ვიცი, საოცარია, მხატვარია სიტყვით, არაჩვეულებრივ რაღაცეებს ქმნის და გარდა ამისა, რომ ეს ესთეტიკურად საინტერესოა, ექსპრესიულია და დასამახსოვრებელია, არის ძალიან ღრმა. და მაგალითად ერთი ასეთი ფრაზა მახსენდება: ღიმილიო, საღებავს გავსო, გვეუბნება მწერალი. ისეო, უმიზეზოდ წასმულ საღებავსო. მე მგონია, რომ ძალიან აქტუალური ფრაზაა, იმიტომ რომ ბევრჯერ გვიფიქრია ალბათ თითოეულს ამაზე, ხო? რაღაცა აზრდაკარგული ურთიერთობები და გაუბრალოებული ურთიერთობები როცა არსებობს, თუნდაც როცა სიტყვები თითქოს უბრალოდება და აზრს კარგავს, ანუ როცა არ არის ნამდვილი ეს ურთიერთობა. აი თამაშ ჭილაძე არის სწორედ ის მწერალი, რომელსაც გულწრფელობა და ნამდვილობა აინტერესებს ადამიანში და მისი პერსონაჟები რეალურად ამ გულწრფელობას და ნამდვილობას ეძებენ. და მაგალითად პოსეიდონის სასახლე, რომელზეც მინდოდა რომ მესაუბრა, ერთ-ერთი ნაწარმოები ისე მაგალითისთვის გასახსენებლად, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ასეთ პერსონაჟს გვიხატავს, რომელმაც გააკეთა რაღაც არჩევანი და ახლა გრძნობს, რომ ეს სივრცე თითქოს დავიწროვდა მის გარშემო და ეძებს ნამდვილობას, ეძებს გულწრფელ ურთიერთობას, ეძებს იმ რაღაც ნამდვილს, რაც მასში იყო და ფაქტობრივად მან თავისი არჩევანით გამოვიდა, რომ ეს რაც ნამდვილი და გულწრფელი იყო, დათგუნა, გვერდზე გადადო და აირჩია ეს ობივატელური, ანუ ეს ყოველდღიური კეთილდღეობა მოკლედ, და გამოვიდა, რომ ამას შეეწირა ის ყველაფერი და ამიტომაც მოსაწყენი გახდა ცხოვრება. ყველაზე საინტერესო თამაშ ჭილაძესთან არის ის, რომ მისი თხრობის მანერაა თვითონ საოცარი. აი ასე პირდაპირ დალაგებულად ერთმანეთის მიმდევრობით არ არის აქ ფაქტები, აქ არის ფიქრები, ემოციებით მოტანილი რაღაცა ნამცეცები და ეს ხაზები უნდა შეკრას მკითხველმა, გაამთლიანოს და ანუ მკითხველიც საოცარ შემოქმედებით პროცესშია ჩართული და ეს ძალიან ძალიან დიდ სიამოვნებას იწვევს. გარდა ამისა, ეს არის მოაზროვნე ადამიანი, ეს არის ფილოსოფოსი, მას აქვს თავისი ფილოსოფია,
სიბერესთან, ცხოვრებასთან, სიყვარულთან, ყველაფერთან მიმართებაში რაღაცა საოცარი აზრები აქვს. ასე რომ ერთი დიდი ხაზი ეს არის თვითონ თამაშ ჭილაძის ფილოსოფია. მეორე დიდი ხაზი, რომელიც გამჭოლია, არის ფსიქოლოგიზმი. მისი პერსონაჟები არიან ღრმად ფსიქოლოგიურები. თუ წაკითხული გაქვს ფსიქოლოგიური რაიმე ლიტერატურა, ან მაგალითად ბერნის ნაწარმოებებს იცნობ, ბევრად უფრო კარგად მიხვდები იმ კითხველი, როგორი ღრმა არის თამაშ ჭილაძის თითოეული პერსონაჟი. რომ ეს შეიძლება ინტუიციურად მოვიდეს, შეიძლება ქვეცნობიერად ქმნის ასეთ რაღაცას მწერალი და შეიძლება მას გარკვეული ცოდნა ამ ფილოსოფიისა კიდეც ეხმარება, ფილოსოფიის და ფსიქოლოგიისა ეხმარება, რომ ასეთი საოცარი სიღრმისეული ხაზები წარმოგვიდგინოს პერსონაჟის ბუნებაში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ბევრი უნდა ვილაპარაკოთ კიდევ თამაშ ჭილაძეზე და რაც თავარია, ძალიან გამეხარდება, რომ მეტმა წაიკითხოს მისი მოთხრობები, ან თუნდაც შედარებით ბოლო პერიოდის რომანი ბრეიგელის თვარე, და მე ვფიქრობ, რომ ეს წერალი მათი საყვარელი წერილების ნუსხაში შევა აუცილებლად, ვინც გაეცნობა ამ წერალს. დიანოზაძე რუბრიკით წარმატებული ვეკუა დამთავრებული. მოგებით მეგობრებო, ვეკუატივის ახალი სეზონი დაიწყო, რაც ნიშნავს იმას, რომ გიბრუნდებით საინტერესო რუბრიკებითა და სიუჟეტებით. ჩემი რუბრიკის ვეკუას წარმატებული კურს დამთავრებულის დღევანდელი სტუმარია ნიკიტა ხანცევი. გამარჯობათ, ჩემი სახელია ნიკიტა ხატისოვი. ამჟამად ცხოვრობ, სწავლობ და მუშაობ გერმანიაში და ვარ 2017 წლის ვეკუას სკოლის კურს დამთავრებული. რაც შეეხება ჩემს სწავლას ვეკუაში, ვერ ვიტყვი რამით გამორჩეული მოსწავლეებიყავი, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ სკოლაში საკმაოდ მაღალი განათლების დონეა და ეს ეხება არა მარტო ფიზიკა, მათემატიკას, საკმაოდ კარგი ბაზა მივიღე, რომელიც დღემდე გამოსაყენებადია. ჩემს სკოლაში სწავლის შემდეგ სწავლა გავარცხე ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში საინფორმაციო ტექნოლოგიებზე, სადაც მეორე სემესტრში მოვიპოვე სრული დაფინანსება ტალინის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის საზაფხულოს სკოლაში ელექტრონული მართვის განხრით. ზუსტად მანდ მივხვდი, რომ მინდოდა მესწავლა სადმე ევროპაში, დავიწყე სხვადასხვა ქვეყნის მოძიება, შესწავლა და უნივერსიტეტებთან კონტაქტი. მაგის შემდეგ ჩემი არჩევანი გაჩერდა გერმანიაზე, რადგან აქ შესაძლებელია უფასოდ მიიღოთ საკმაოდ კარგი განათლება. რაც შეეხება მთავარ განსხვავებას, ალბათ უნივერსიტეტებს შორის საქართველოში და გერმანიაში, ის არის, რომ გერმანიაში და საერთოდ ევროპაში არანაირი ზეწოლა არ არის. რას გულისხმობ? ანუ შენ თუ გინდა დაამთავრებ უნივერსიტეტს, სადღაც 2 წელიწადში და შეგიძლია დაამთავრო 8 წელიწადში, ანუ გააჩნია რამდენი საგანი შეგიძლია დაფარო ერთ სემესტრში, შეგიძლია 20 აიყო, შეგიძლია 2 აიყო, ანუ ამაზე არანაირი შეზღუდვა არ არის, რაც ამბიორ ადამიანს ეხმარება, რადგან ზოგი მუშაობს და თან არ ყოფნის დროინდელ სწავლაზე და ესეთი ხალხი იღებს ხოლმე 2-3 საგანს და სწავლობენ 7-8 წელი, ანუ აქ ამაზე არანაირი გართულება არ არის. ხო, რა შეიძლება სახალისო ისტორიას, ასეთი განსხვავებული არაფერი მაგსენდება. ერთ-ერთი ძალიან დიდი მოგვიმე და გადავხადო ქალბატონ ლევა ტალიკაძეს, რადგან რომელიც იყო ჩემი ისტორიის მოსწავლე, ისტორიის მასალა გიქრათ არაზრას მიყვარდა და როცა მოვიდა გამოცდების პერიოდი, საკმაოდ ცუდ დღეში აღმოჩნდი. აბიტურიენტობის პერიოდში როცა უკვე არავინ აღარ დადიოდა, ერთ-ერთი ისტორიის გამო მოვდიოდი და ქალბატონი ლევა ტალიკაძე მამეცადინა მთელ კლასში მარტო მე, იმისთვის რომ როგორღაც ჩამებარებინა გამოცდები. ჩავაბარე ისტორია და სახალისო ალბათ ამაში ის არის, რომ მაგის შემდეგ გიდად დავიწყე მუშაობა სტუდენტობის პერიოდში საქართველოში. რაც შეეხება არჩევას, ეს ალბათ უფრო ეხება იმათ, ვინც უკვე ფიქრობს ადმე ჩაბარებაზე და ამარჩევნის წინაშე დგანან, რომ უნდა ერჩონ პროფესია, რომელიც უნდა აქნო მთელი თქვენ ცხოვრება. ანუ ეგრე არ არის, თუ არ იცით რა გინდათ, დამშვიდით, ჯერ ჩააბარეთ, სადაც უფრო შედარებით მოაქცევთ, ეგეც
თუ არ მოგეწონათ შეცვლით ფაკულტეტს, შეცვლით უნივერსიტეტს, შეცვლით არ ვიცი ქვეყანას, ეგეც არ არის დიდი პრობლემა და მინდა ყველას წარმატება გისურვოთ და მადლობა. კვატივი დაბრუნდა და ვერს გამოცანების კონკურს გაექცევით ვერსად. შეგახსენებთ, რომ წინა დავალებაში, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა, გეოლებოდა 3 ციფრიანი კოდის გატეხვა. თავსატეხის პასუხია 042. აქვე დავწერ, რომ ეს სეზონი, როგორც ჩვენი შეჯიბრი, დასასრულს უახლოვდება და მინდა შემოგთავაზოთ შუალედური შედეგები, სადაც იხილავთ თქვენს ქულებს, ადგილს და იმასაც მიაგენს თუ არა სწორ პასუხს წინა დავალებაში. არ დაგავიწყდეთ, რომ გამარჯვებული დაჯილდოვდება. ამ ყველაფერს იხილავთ ვეკვატივის გვერდზე, ახლა კი დღევანდელი გამოცანა მოვისმინოთ. ირმამ და ერიკამ ფლორიდა მოინახულეს, მაგრამ როცა წავიდნენ, ყველას გაუხარდა. მოგწერეთ, რა შეა საქმე. მე თვითონ გადაცემას ჩემი ტრადიციული ფრაზით დავამთავრებ. დიდი მადლობა, რომ გვეყურეთ. იმედი მაქვს, რომ დღევანდელი ჩვენი სიუჟეტები თქვენთვის საინტერესო აღმოჩნდა და მოგეწონათ. არ დაგავიწყდეთ, რომ დალაიკოთ ჩვენი Facebook გვერდი ვეკუატივი, სადაც იდება ნიკას კითხვების პასუხები და ასევე სამივე მასალა. ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, სადაც დაიდება როგორც მთლიანი გადაცემები, ასევე ცალ-ცალკე სიუჟეტები. თუ ერთი კონკრეტული გაინტერესებთ, შეგიძლიათ მას ყოველგვარი გადახვევების და დისკომფორტის გარეშე უყუროთ. ახლა კი გემშვიდობებით, არ დაგავწყდეთ, რომ ისევ გვყურეთ შემდეგ პარასკევს 8 საათზე. ნახვამდის.